Abonuz, abonuz. Bono, bono. Abara. Ardai bana. Kimşa. Gitti mi? Apara! Sama Midi Artu! Artur Şenipçer, Artur! Ori tori. Sadas ginda, ov tavaria ekhebodes ra imas.
არა ბურთის ისა პროექცია ოიცა გერდება აბა ჰედსე და ჰედსა არეხება და დაწელილია ბუჭო მეულია უკანდეს იყვანდეს მათე უკაი მათე მაგარ დიდი მათე ამას აბანა იგელი ო სამი ამა დარტყეს ორი ამა შე როგორც გინდა ისე გინდა აბანა სამი ორი ორი დარჩა მიდი რა რა 33 არტუ 10 10 და 33-ია. ლუკა გამოთელა. ვინ ურტყავს? მათე ურტყავს? მათე უკან შეგილია წინ არა, შეგილია მანდადო. აბარე 4-3-ია, თუ გამაზე წააგ. მათე მიდი, მათე მიდი. თუ გაიტანა მე მეორე შეხედე. ორი არა, ერთი აღავთ ამ დაჭერა. მიდი რა ხო მათე. ой ми голова ира ники სვენთან მეკარე არ გამას ამათან ვის არ დაუტია ფუჟიაგდო ფუჟიაგდო მოიგეს ხო მით მირო